ჩვენ ახლა საუბრობდით იმის შესახებ, აი ბატონო მიხეილ, აი იმ ურთიერთ იმ ცუდ პოლიტიკაზე, რომელიც განახორციელა დასავლეთმა. ანუ ესე იგი, დაანგრია ყველაფერი, რაც იყო საქართველოში. 92 წლის მერე უკვე დასავლეთის დიქტატი არის საქართველოში. ანუ შევარდნაძისგან მოყოლებული დღემდე ისინი წარმართავენ ყველაფერს. ესე იგი, ჩვენ რო გვეუბნებიან ხშირად, აი ევროკავშირის ბაზარი არ ჯობია იმას, ნოროსისკის და თქვა ხაბაროვსკის ბაზას და იქ გატანილ პროდუქციას, აი პარიზში რო წაიღებ და ფრანკფურტში რო წაიღებ. ვინმეს აი ხა გაუტანია ქართული ციტრუსი, თხილი, ან ქართული პროდუქცია ღვინის გარდა, რა თქმა უნდა. ღვინო გადის რაღაცა რაოდენობით, ხო? ერთადერთი. და ვინმე გაიტანა ეს? ანუ ჩვენ ჩახურული გვაქვს, ერთხელ მახსოვს შეხვედრა იყო ქართულ ოცნებაში, იყო ჯგუფები, სამუშაო ჯგუფები, მე ცხოვრებაში არცერთ პარტიაში არ ყოფილვარ, უბრალოდ ქართულ ოცნებაში იყო ჯგუფები და იმ ჯგუფში ვიყავი მე გარემოს დაცვის ჯგუფში და იქ განიხილებოდა ჩვენი აი წყლები, აი მტკნარ წყლებზე იყო საუბარი, პატა გიორგაძე მუშაობდა ამას, ძალიან დიდი ის ჰქონდა გარკვეულწილად დისერტაციას დაცულიც და კვლევები, რომ ანუ ამ მარტო ამ მტკნარი წყალით თითოეული ქართველი ამის მილიონერი უნდა გახდეს და აი ბატონმა ბიზნესი თქვა, ეს ძალიან კარგია ყველაფერი, მაგრამ აი ამ მტკნარ წყალსო სად უნდა გავიტანოთ ჩვენ? სადა? ჩვენი კონკურენტები ფრანგები არიან, ჩვენი კონკურენტები არიან ბიტრანელები, არიან უამრავი ევროპელი ქვეყნები, რომლებსაც დაკავებული აქვთ ეს ნიშაკი, ეს მით და ეხლა ეს ჩვენი პროდუქცია განსაზღვრული იყო რუსეთის ბაზარზე, იმიტომ რომ აქვე იყო, ახლოს იყო, ტრანსპორტირებაში ფული აჯდებოდა. ეხლა ციტრუსი რომ ამერიკაში წაიღო, ჯერ ძვირი ჯდება მისი გატანა, მერე კიდე ძალიან ბევრ რაღაცებთან არის განპირობებული და ეს პროდუქცია, რომელიც ჩვენ გავქონდა და მინდა რომ მიმოვიხილოთ, აი ხა ის 70 წელი. ესე იგი, უარგისი ფრანგულა რო ფრანგულა არის, ხა გურიაში იციან ეს ხილი, სხალი არის. ისიც კი გადიოდა საკონსერვო ქარხნები, ციტრუსი, თხილი, ჩაი, პლუს მიბმული იყო საბჭოთა კავშირზე ის გარკვეული კომპონენტების საწარმოები, რომლებიც იქნებოდა და მინდა რომ თქვენც აი რაღაც ერთ-ერთი საინტერესო რაღაცაზე შევილაპარაკე. ესე იგი, აწყობილი ჰქონდა სისტემა და სამრეწველო თითოეულ რეგიონში ერთი 10 მძლავრი საწარმო მაინც იყო შექმნილი. ყველა იყო დასაქმებული. აი ხა მაგალითად დღეს სოციალურ ქსელში გავრცელდა ინფორმაცია, რომ პეჟოს საწარმოში ეპატიჟებიან ქართველებს 1000 ევრო. ანუ 1000 ევრო არის ალბათ 1-3000 ლარი, ხო ეგრეა რა. აქამდე ადის ცოტა ოდნავ მეტი შეიძლება იყოს. ესე იგი 3000 ლარს რო კაც მისცემ, ეა ცუდი პრინციპში არ არის, მაგრამ ჭამას მახო უნდა იქ რაღაცა ხარჯები ხუაც, რაღა უნდა დარჩეს? დარჩება 2000 ლარი. ხა პეჟო არის და აუ რა, ხა მე უფრო მეტი მეგონა. ეხა იქ ადგილობრივს 10000 მისცემ. ბოდიში და პეჟოს წარმოება შეიძლება ხუთჯერ გაზრდეს იმის გამო, რომ ეხლა იქ რახელა ენერგეტიკული ეს არის. ხო, იმიტომაც არის ქართველებს რო ეძახიან, იმიტომ რომ იმ უტა ეხა ვისაც 10000 უხდიდნენ, იმათ გაუჩვებენ, ჩვენებს დაასაქმებენ, ამით მოიგებენ იმას, იქ კალკულაცია მოხდება იქ დენზე და იმაზე და ამით უკვე ამოიღებენ იმ დანაკარგებს, რომ იაფი მუშახელი. და აქ ჩვენთან ადამიანი რომ მუშაობდა ეგე რუსთავის მეტალურგიულ ქარხანაში, რა ვიცი მე, ერთი წლიანი შემოსავლით ბინას იყიდდა, უკვე ხელა ფული შემოდიოდა, ხო? და გინდა რა ვიცი მე, უამრავი საწარმოები იყო, ხო? და აი ეს ახლა როდესაც ჩვენ დასავლეთის მონ აი საბჭოთა მონობაზე რო გველაპარა, რომელი უფრო მონა მდგომარეობაში ვიყავით, როდესაც ადამიანები არავინ არ გარბოდა, იმიტომ რომ სამსახური იყო. ერთადერთი მინუსი ის იყო, რომ ნუ მაშინ ისეთი სისტემა იყო შექმნილი, კაცო ფული ქონდა, ბევრ ამეს ვერ გამოაჩენდი.